მე ვარ ზურაბ თელიაშვილი. გამარჯობათ. მე ვარ. ორი დამიგდე. შენ კი არა, მე ვარ ვენახი. ყოველთვის მტერებს აჩქირიანებს ჩატესხეულზე. სისხლისწინე საფერავი და წარდენები. ზეო, ამ სიძულის მზეო არა თავისუფლების არ ყოფნის მზეო. Stop putting nation. Nation. Imputination. Nation. Nation. Da kanone. Uetlo vardi. Tom kolam krepi ti jiros guli. Scream. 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 Der Meister des Wortes warf dem jeansfarbenen Himmel ein Ei entgegen. Die Sonne sieht so aus wie das Ziffernblatt einer Quarzuhr. Ich sage mit meiner Stimme das, was ich im Lärm der Strophen nicht gesagt habe. Ich lasse die ausgelutschten Wörter im Wörterbuch. Die ausgelutschten Wörter im Wörterbuch lassen. Das ist ein gutes Lebensmotto von Zohra Pretashvili, der auch genannt wurde der hohe Priester der georgischen Lyrik. ელიაშვილმა სხვადასხვა სალექსო ფორმები მოსინჯა, სანამ იმ ზრულ ფორმას მიაღწევდა, რომელიც მის ბოლო პერიოდის პერფორმანსებში არის. ეს იყო თავდაპირველად კარგი ვერლიბრიც, იყო კონვენციური ფორმების და შეიძლება ითქვას, რომ კონვენციური ფორმა იყო მისი მთავარი იარაღი და ეს მოდიოდა მეოცე საუკუნის დასაწყისიდან, მოდერნიდან. შეიძლება ისიც კი ითქვას, რომ 90-იანების თაობაში ყველაზე გამოკვეთილი მოდერნისტი იყო ზურა რთველიაშვილი. აი ამ რითმიან ლექს გამოაცალა ის არქაულობა, გამოაცალა ის კონსერვატიზმი, რაც არსებობდა ქართულ რითმიან ლექსში. ეს თავისთავად ძალიან დიდი მოვლენა იყო ქართულ პოეზიაში. ჰაიდეგერი თავისი პოეზიის აღწერისას წერს, რომ პოეტი თავისთავად ბედავს და შეიძლება ეს ჩუმად გაბედოს, შეიძლება ეს ამალა გაბედოს და ასე შემდეგ და ბედავს. და პოეტი სუნთქვით ბედავს. ზურა რთველიაშვილი და ის სუნთქვით ბედავდა. საოცარი პოეტი. მას შეძლო არაჩვეულებრივი კონვენციური ჩვეულებრივი ლექსის დაწერა, რითმიანი ლექსის, რომელიც საოცრად ჟღერს, არა? ამავე დროს შეძლო საოცარი პერფორმანსი გაეკეთებინა, ესეთი პერფორმანსი, რომელიც აი სულ წაგართვა და წაგეყვანდა თავისთან ერთად. Zohrab loved performing, and that was a big part of the poetry in his mind. And during the performances, there was something that came alive inside of him in terms of poetry. And poetry is a state of mind. Performing brings Zohrab alive. Zohrab, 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 Zohrab. მე ძალიან ბევრჯერ გამოვსულ ვარ ზურა რთველიაშვილთან ერთად სხვადასხვა სივრცეებში, ქუჩა იქნებოდა ეს თუ დარბაზი იქნებოდა თუ ფესტივალი იქნებოდა და ყოველთვის მასთან ერთად მუშაობა, ნუ ეს მუშაობა შეიძლება ბჭყალებში ითქვას, იმიტომ რომ ეს იყო ასა ორი ასა შეპყრობილი ადამიანის ერთად გამოსვლა ხოლმე, იმიტომ რომ ზურა მუდამ შეპყრობილი იყო და შენს ასეთ მდგომარეობაში ჩაგაგდებდა, როდესაც მასთან ერთად უნდა გამოსულიყავი. სხვადასხვა ადგილებში შეეძლო მას თავისი და ავტომატით
დაეცხრილე ხოლმე, როდესაც ჩემ ლექს ვიკითხულობდი. Და ეს ძალიან შთამბეჭდავი იყო. ყველაზე მაგარი იყო 2006 წლის 29 ივნისს, როდესაც თბილისის სააპელაციო სასამართლოს წინ მე და ზურა ერთად კითხულობდი ლექსებს და ამ დროს გადაწყვიტა უზენაესმა მაშინ სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარემ ქალაქში ჭკუა ესწავლებინა და დავეჭირეთ და გამოვარდა მანდატური. Და მანდატორმა დაიწყო ხელების გადაგრიხვა და პირდაპირ კამერების წინ წამება პოეტების უბრალოდ ლექსებს ამბობდნენ. Da სიზახის რომ მახინჯია რევოლუცია სისხლის გარეშე უნდა და ეს ასაკეთებენ ესე უცებ გაშეშდნენ ეს ხალხი რომელიც გვაწამებს ხელები ამოტრიალებული ხელები მაგიდაზე დაგვარტყმევინეს თავები ორივე ერთმანეთს უყურებთ ეს კითხულობს ლე მახინჯია რევოლუცია სისხლის გარეშე უნდა და ეს ბოლოს ესენი გადაირიენ ეს ხალხი რომელიც გვაწამებს ხელები გვიგრიხავენ გვატეხავენ ვიცხავენ ზურგში და კითხულობდა მაინც სუნთქვით როგორც ჰაიდეგერი იძახეთ სუნთქვით კითხულობდა ლექს გენიალურ ლექს რევოლუცია მაშინჯია სისხლის გარეშე თითქოს ვიღაცა ყაბების ქვეშ ხელს აფატურებს ეს ამბოხება მოიწაფე ლოცვის გარეშე ვასწავლე ფრენა გადაღებილ წიცვლად ბეღურებს მე ყველაფერი ჩავიდინე ელი გამიშვი. Wieder zu entdecken, er war ein sehr guter Performance-Künstler, er war auch als ausgebildeter Jurist immer mit der Zivilgesellschaft, ja, eins seiner Gedichte heißt auch Ode an Ihre Majestät, die Zivilgesellschaft oder Ode an die Freiheit. Er war ein Menschenrechtler und Kämpfer für die Freiheit und hat in den vielen Kämpfen um die Demokratie in Georgien auch mit an vorderster Front gestanden und glaubte an die Kraft des Wortes und der Kunst und musste für seinen Glauben auch dann in das Exil nach Schweden gehen. Mit dem Buch, das wir im Klack Verlag herausgegeben haben, Diktatur der Poesie, kehrte er dann auch nach Georgien zurück und hat dann sozusagen seine Wurzeln wieder aufgenommen. Surab was the first Georgian poet I published, but it also gave me a lifelong relationship with Georgia and the Georgian literature scene. And I started translating other poets, and I also had the opportunity to go there several times and also to meet Surab there when he moved back to Tbilisi. And it was really nice to be able to come and visit him in his natural environment. არ ვიცი მე როდესაც უკვე ზურა აღარ არის აი ეს დაცარიელებული სივრცე ვინ შეიძლება შეავსოს უბრალოდ აი ეს როგორც სკოლა შეიძლება დარჩეს მომავალი თაობებისთვის თუ აი რას შეიძლება მიაღწიოს ხელოვანმა პოეტმა პერფორმანსის ფორმატში და ეს ქართველი მომავალი პოეტებისთვის ალბათ იქნება რაღაცას გაკვეთილი საიდანაც ბევრ რაღაცას აიღებენ და შემდეგ განავითარებენ. ჯერ კიდევ შოქში ვარ და ჯერ კიდევ არ დაგვიაზრებია რომ ის აღარ არის ჩვენთან ერთად. აი ყოველთვის იქნება ჩვენთან ერთად, იმიტომ რომ დარჩა. დატოვა ეს თავისი სული, ის სულის ენერგია დატოვებული. აი ესე გონია ახლა ჩვენ ძალიან ბევრი ჩვენგანს და მეც ესე მგონია რომ ათასობა მგონია რომ ათასობა რატო საწავიდა და მისი ენერგია არ გაქრება შეუძლებელია ეს ენერგია გაქრეს მით უმეტეს რომ ის დავჩა რა ფირებზე არის დარჩენილი მილიარდობით ხსონა დავწვი ფოლადის გულში რომ დაუბრუნოთ სასპეტაკი მისი ლოცვები мама უჩვენო რომელი ხარ ცათა შინა ბუდა ვარ შივა შენი ძე ვარ. Als ich dich das erste Mal kennenlernte und von dir erfuhr, von deinen Gedichten, das war ungefähr im Jahr 2017, als ich angefragt wurde, ob ich sie übersetzen könnte.
Man hatte mich wohl extra angesprochen, weil man wusste, dass ich auf der Bühne auch Performances mache. Und du und deine Gedichte sind ja auch immer Bestandteil einer tollen Performance gewesen. Von daher war ich begeistert, als ich die Gedichte erstmal las und dachte, ja, das ist das Richtige, das muss man machen. Und dann habe ich mich an die Übersetzung gemacht und bei der Übersetzung ganz viel gelernt, nämlich über die Geschichte Georgiens, die ich bis dahin gar nicht richtig kannte, auch über die politischen Verwerfungen und Zustände und darüber, dass man auch Punkmusik in Gedichte holen kann, dass die Rhythmusierung der Sprache bei dir eine ganz wichtige Rolle spielt und dass es sowieso in der georgischen Lyrik diese Rhythmusierung recht häufig ist und vorkommt. Und ich war begeistert, als ich die Gedichte las. Ich hatte aber ein bisschen Angst vor dir, weil ich dachte, oh je, der ist auf der Bühne so wild, wie wird wohl die Zusammenarbeit? Aber ich hätte keine Angst haben müssen, denn die Zusammenarbeit gestaltete sich sehr viel friedlicher, freundlicher, konstruktiver, positiver und schöner als mit deinen Gedichten sind nicht nur toll, sondern du hattest einfach oder hast eine fantastische Persönlichkeit, die wirklich sehr, sehr beeindruckend ist und eins zu eins mit deinen Gedichten übereingeht. Du hast Persönlichkeit, Ausstrahlung, Charakter, menschliche Stärke. Du setzt dich ein für dein Land. Du bist ins Exil gegangen. Du hast viel Liebe. Du hast dich um deine Familie so toll gekümmert. Und das alles ist sehr, sehr beeindruckend. Der große Vorsitzende Surab Retveliashvili verkündete einst die Diktatur der Poesie. Bitte schreiben Sie. Die Diktatur der Poesie, die Diktatur der Poesie, die Diktatur der Poesie, die Diktatur der Poesie. Die Diktatur der Poesie, die Diktatur der Poesie ist nur ein Lied, ist nur ein Lied. Die Diktatur der Poesie, die Diktatur der große Vorsitzende Surab Retveliashvili verkündet ein. Die Diktatur der Poesie. Kulturen Slumrer Capsaicer-Dikten Rösten Slunger Som en glödgärtnöl Lager nam mot himlen När rösten klingar Stämman Dikten Vivas Röstens vinande svärr Kulturen. Kulturen slumrar. Schenkiera, Melvar, Venachi, Strofe, Zwabit, Kurz, Name, Swiss, Referma, Stefanisans, Setzlovan, Chemisitwebi, Uridamigde, Schenkiera, Melvar, Venachi, Holadis, Evnep, Swatchkriel, Chattes, Heuse, Sisklüzime, Saperauda.
ნახე, ხურსნის ღმერთი ვარ საცმარხოში გამოწყდეული.